ლამაზი თვალები სახშემო გიმდრევშემოვალ დინდება ძგინის კარები ზედამსი ძილად დაიღო იძახე და ძიავ ძიავსა იმ სიცეთილი ბუმბული ვარ გამქონდანი აფსადა მაგრამ ხებიდაც ვერ დაგეციე ვერ დაგიცავე ყოფი შენი ლამაზი თვალები სახშემო ვიდრევ შემოვალ დინდება ძგინის კარები ქვეყანა შემომატარა მშვენებამ შენი დანისა სადამე მალა თვალები ჩემი ოცნების გალისარა და ბრავო ჩვენს არაჩვეულებრივ ირიაოს მომღერლებს გაგა აბაშიძე, მიშო ჯავახიშვილი, ბუბა მურღულია, ძალიან დიდი მადლობა რომ კიდევ ერთხელ გაგულამაზეთ ეს საღამო. მე ყველაზე მეტად მაინტერესებს, რა თქმა უნდა, დავით მალაზონიას შეფასება თქვენი ბიჭების სცენაზე ჩვენს ნიკოლოზ ვასაძესთან ერთად. რა თქო, ეს არის სულით ჯაზმენი, შოუმენი. ძალიან იჭერ ბავში. როცა მუშაობდით მათთან Take 5 ურთულეს კომპოზიციაზე სოლოს კეთებისას, ნუ თუ ბავში იმდენ იმპულს მაძლევდა, ვეუბნებდი, აბა შენ მოსიმჯე, შენ როგორ გააკეთებდი ამას და ეს შენ როგორ გააკეთებ, ბევრად ჯობდა იმას, რასაც მეძლევდი. რა გითხარ. მისი სპონტანურობა, მისი ისა, რომ წინას არ არის რას იზამს, ეს დიდ ინტრიგას ქმნის სცენაზე და ამით ძალიან მომხიბვლელია. კი, ყოველთვის წინას არ აქვს ხოლმე ჩაფიქრებული რა უნდა გააკეთოს. ბევრი სიმღერაც ესეთი იყო, აგიყოლია ყველა და რა ვიცი. შესანიშნავი განწყობა შექმნა. წარმატებებს გისურვებ ნიკოლოზ. დიდი მადლობა დავით. მეორე დავით, ხო კომენტარს? ეს ადამიანი დაბადებულია სცენისთვის. თან ისე რა მნიშვნელობა აქვს ჟანს, მე ესე ვიტყოდი, იმიტომ რომ აბსოლუტურად მუსიკისთვის დაბადებული ადამიანია. ცოცხლობს ამითი, ამის გარშე არ შეუძლია. ეს ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა, იმიტომ რომ აი ეს ნამდვილად კონკურსში არ მონაწილეობს, იმიტომ რომ კონკურსი გარეთ არის ადრაც. და ის სიმსე მოსაძებნია სადაც არის რა. ყველაზე დიდი კომპლიმენტი ჩემი აზრით. გაბატონო მაია, ჩვენ ვისაუბრეთ წინა ტურების განმავლობაში, რამდენად მნიშვნელოვანია, როდესაც მომღერალს შეუძლია სხვა ინსტრუმენტზეც დაკვრა. ამ შემთხვევაში ჩვენ გვყავს მომავალი დირიჟორი. ფანტასტიკ. რომელიც ფანტასტიკურად ფლობს საყვირს და კიდევ არაერთ ინსტრუმენტს, დღეს რა თქმა უნდა, როგორც მომღერალი წარსდგა ჩვენ წინაშე, როგორი იყო მისი გამოსვლა? მისი გამოსვლა იყო მართლაც არაჩვეულებრივი. მე მინდა გითხრა ნიკოლოზ ძვირფასო, რომ შენ ყოველთვის უნდა იმღერო და ინსტრუმენტებზე რა თქმა უნდა უნდა დაუკრა, მაგრამ სიმღერა ალბათ არის ის, რის გარეშეც ცხოვრებასაც შენ ახლავე გეტყვი ვერ შეძლებ. ამიტომ აუცილებლად იფიქრე ამაზე, იმის მიუხედავად თუ რა მოხდება დღეს აქ. ერთი რამ მინდა ვთქვა, ცნობილია რომ ევროვიზიისთვის სპეციალურად შექმნილი სიმღერა უნდა წარმოადგინოს ამა თუ იმ ქვეყნის შემსრულებელმა. ძალიან სამწუხაროა ეს ჩემინება რომ იყოს ჯანსუღაქაძის აი ამ არაჩვეულებრივ შედევრს, აი ასეთივე 4 კაცის შესრულებით მე წავიღებდი ნებისმიერ ძალიან დიდ კონკურსზე.
როგორ მუსიკაზე იზრდებიან ჩვენი შვილები და როგორი მუსიკის და მრავალხმიანობის ავტორები ვართ ჩვენ. მე შეგილოცავ ძალიან ფინალურ, ძალიან წარმატებულ და ძალიან კარგი განწყობის მომთან გამოსვლას. ეს ცოტა არ არის შენისთანა პატარა ბიჭუნასთვის. გილოცავ და წარმატებებს გისურვებ. უღრმესი მადლობა. მე მგონი არაჩვეულებრივი შეფასებები მიიღე ნიკოლოს. ნიკოლოს, კმაყოფილი ხარ შენი გამოსვლით და იყო თუ არა ის ყველაფერი, რაც ქონდა ჩაფიქრებული, თუ მგონი არ გამოვიდა, იმიტომ რომ მე უფრო მეტი მინდოდა, ამიტომ რო გამოვედი, უფრო მეტი მინდოდა, რომ გამეკეთებია და მაქსიმუმი ვერ გავაკეთე ასე. 10 წლის ასაკში ის იძახის, რომ ყველაფერი მაქსიმუმი ვერ გააკეთა. Ну ту 10 წლის ასაკში ამას იძახი, მე ვიცი დარწმუნებულია, რომ შემდეგი 10 წლის შემდეგ ჩვენ რო შევხვდებით, ძალიან დიდ სცენაზე შენი კონცერტის შემდეგ იგივე სიტყვი და ამას გისურვებ, იმიტომ რომ ამის გარაშე შენ ვერ გაიზრდები და მე ზუსტად ვიცი რომ გაიზრდები და ზუსტად ვიცი რომ ძალიან დიდი მუსიკალური მომავალი გაქვს წინ. მადლობა. დიდი მადლობა. დაბადებით გისურვებ.